With pleasure. We can make all this place. Ჩვენ წელს გეგმავთ საპროექტო სამუშაოებს ვიწყებთ მესტიის ლაღამისუბის უბნის სრული რეაბილიტაციისთვის და ამით ვფიქრობთ რომ უშუალოდ მესტიასაც შევძენთ უკვე ახალ უბანს, ახალ სივრცეს, სადაც უკვე აღდგენილი კოშკები იქნება, აღდგენილ კოშკებში ადგილობრივ მოსახლეობასაც ექნება უკვე სხვადასხვა აწარმოება საქართველოს ან სხვადასხვა პროგრამის მხარდაჭერით, მათ შორის გახსნან უკვე თავისი გესთხაუსები, თავისი საოჯახო სასტუმროები, მაგრამ რა თქმა უნდა ამასთან ერთად ბიზნესისთვისაც უფრო საინტერესო გახდება.